ორთოპედების რეკომენდაციით ბავშვის სპეციალურად დასმა არ არის საჭირო. მას თავად ექნება დაჭდომის მცდელობა. ჩვეულებრივ ეს 6 თვის შემდეგ ხდება. Specialists მიაჩნიათ, რომ ნაადრევად დაჭდომა ბავშვისთვის არ არის სასარგებლო. რაც უფრო გვიან მოხდება ვერტიკალური დატვირთვა ხერხემალზე, მით უფრო სწორი ფეხები და ზურგი ექნება მას. მშობლები არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეეცადონ ბავშვის ნაადრევად დასმას და ამაში დახმარებას. ორთოპედების განცხადებით, თუ ბავშვს არ აქვს საყრდენ მამოძრავებელი სისტემის დარღვევა, ის აუცილებლად თავისით დაჭდება, ადგება, გახუხდება, გაივლის და ირბენს კიდე ცრცა ამის დრომოვა. რაც შეეხება ჭოჭინას, თანამედროვე შეხედულების თანახმად, გაცილებით უკეთესია ბავშვს მისცეთ ხოხვის საშუალება. ჭოჭინას კი პედიატრები ნაკლებად გვირჩევენ. თუ არჩევანი მაინც ჭოჭინაზე შეაჩერეთ, მისი გამოყენება მხოლოდ მას შემდეგ შეგიძლიათ, რაც ბავშვი ისწავლის დამოუკიდებლად ჯდომას დაახლოებით 6-7 თვის ასაკიდან.